ძალიან დაიძაბა თამაში მატჩის დასრულებამდე რამდენიმე წუთია დარჩენილი სამკულოს ვაგებ თუმცა ყველაფერი შეიძლება მოხდეს ჯერ დრო არის გადმოვიდა მეტოქე შეტევაზე ყურადები უნდა უკვე დაცვაში დაჭარავა ბრავო დაუვარდა წინ ბურთი მეტოქეს ინიშნება შერკინება საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ გადა შერკინება შეაგორა ბურთი ლობჟანიძემ უნდა მიუაწვე კარგად შეიკრემ ბიჭები მშვენი ურატვაწობის გამომეტარეს ბურთი შერკინები და ხმალაძე გაიშალა შეტევა ხაზზე კაჭარავა ჯვარზე შეიყვანა ხმალაძე და შეხოჭეს იგი Skinuale of Lodi, Ciclauri, Zaliana Closword, Mizanta, Dalelo! TBC Banki.